გაშვები. Love you all მე ჩემთვის. ბიჭო, დაიც ნახე? რო ვნოხი რო? რა ხმაურია, რაღაც ქარიშხალია ცოტა მგონი. რო ვნოხი რო? რა და აი რა ქვია. UFC-ს ისა. კი, როგორ არ ვნახე კაცო. აჭრილებულია მთელი ისა Facebook-ი, ფაქესბუქი. შენ ინგლისურს რო შევახტი დოინჯით. რა დღეს ბიჭო ისა გვაქვს. ლო რა და დღეს ხო სურსურთან უნდა წავიდეთ ბიჭო. აუ ეგ გამახსენდა. შენ რა გჭირს? ლო მე ისე, კაი წამო ცოტა დაბოხილი მაქვს ხმა. კაი წამო წამო ეხა. ბევრი ჩანს ეს დრო არაა. და შეიძლება შენ სახლში მოვიდე, მაინტერესებს როგორ თავ ტელევიზორს. და ცოტა Xbox-ი რომ მოთამაშო. როგორ არ შეიძლება წამო, ჩვენ ხო ძმაკაცები ვართ. და მე იქ დარჩა სახლში? ბი რავი, სიცხე მიეცა იმ გამოშტერებულს იმას. კაი, კაი, წამოდი ეხა შენ სახლში წავიდეთ. კაი, კაი, წამო. წამო ხო. ისე იცოდი რომ რო და რა ქვია ის სურსური სადაა, რომელ პლანეტაზეა, ეს საერთოდ ხო უნდა ვიცოდით. რავი მე მაგის ის კარგი ის ერთი. ბიჭო. ხო რა იყო? მოკლედ დარხეული მაქვს რა. და რაზე? რა და გადრინი გვეძებს. ამბობს რომ მთელი პლანეტა უნდა მოусპოო. და გადრინი თვითონ სად წავიდა? კობას შეუერთდა. გადრინი შეუერთდა კობას? ხო, კობას შეუერთდა. შორიდან მოშორებით დავინახე რომ ყუთს ესაუბრებოდა. ოხ და მერე რა ხნა? რა ხნა კი არა სამყაროს განადგურება უნდათ. და ჯოჯოხეთში ფოსტით გაუშვებო. ფოსტით როგორ გაგვიშვებს? რა ვიცი მე, მოსპობა უნდა. იმენა მტვერი უნდა გააცალოს სამყაროს, ასე იძახდა. და იმ კობას მეტი დებილია ეგ კობაც და დაიჯერა. და უნდა მოჰკლოს? ხო. რამდენჯერა ჩვენთან წააგო ძალების გამო. ეხა იმდენი უნდა აგვინაზღაუროს და გაგვიშვას ფოსტით ჯოჯოხეთში. და მერე ზემოდან კიდე დუღი უნდა გადმოგდიოდეთ პირიდან, ასე მითხრა. მერე რო გვიქნა? გამთიშა მერე და კახეთში ამოვყავი თავი. ოხ. კარგი წამოდი იქით. კარგი. ეხლა რა უნდა ვქნათ მაგის წინააღმდეგ ჩვენ რას გავხდებით? უკვე ხო გითხარი ბიჭო. გელა ცარყვერაშვილი დაგვეხმარება. ჩვენი მასწავლებელი? ეგ როგორ არ დაგვეხმარება? კაი. ძალიან შავი ხარ რა. ყველაფერი შენ რაც გამივდივარ ხოლმე ყველაფერი შავში ვყოფ თავში. კაი, ნუ ტლიკინებ ეხა წამოდი. რა ვქნათ ბიჭო, იმის წინააღმდეგ რას უნდა გავხდეთ? ავიღოთ ის ვარსკვლავი ძალა დავისაკუთროთ და მოუგებთ. მაგრამ კობას რა შეაჩერებს? ლოვი, გადრინს კი მივხედავთ, მაგრამ კობას მართლა. თან ეგ მამაჩემია და შემოერთება შემომთავაზა და ეხა რამ წამოუარა თავში. რავი მე. კაი, წამო ჩემ სახლში, ეგ წითელი სახლი რო ეგ ჩემი სახლია. ეგ ვიცი კაცო, როგორ არ ვიცი. აა. კობა აშკარად რაღაცებს ჩალიჩობს. კაი, წამო იქით. ოახ, რა ხდება? ბავშვებო, დაგინახეთ. მივხვდი რომ უნდა დამალულიყავით. ეხა პლანეტა პრუჭანზე ვართ. პლანეტა პრუჭანში აქაური ღმერთი არის სურსური. მერე რა უნდა გავხდეთ იმის წინააღმდეგ? რა უნდა გავხდეთ, კაცო? უნდა მოგვცეს ის ვარსკვლავი. რომ დავენადგუროთ იმ რაღაცას. და მოკლედ წყევლა გვადევს რა. რა გვადევს? წყევლა. და ეს ვარსკვლავი ძალას მოგვცემს, რომ გავანადგუროთ კობა და ჩვენიანი გავხადოთ. კაი. ოპა, ეს ვინაა? მოგესალმებით. მე დიადი სურსური ვარ და აქ თქვენს გასაქრობად ვარ.. ვიხუმრე კაცო, ვიხუმრე კაცო, რა იყო? დებილი კი არ ვარ. და ბატონო სურსურ გისმენ, მე დიადი სურსური ვარ. და დიახ, დიადო სურსურ. შეიძლება ვარსკვლავი მოგცეთ? რა მოგცეთ? ვარსკვლავი. ვერ გავიგე? უკაცრავად დიადო სურსურო, ძალიან გტხოვთ ბავშვებს ძალიან უნდათ თქვენგან ვარსკვლავი, რათა ძალები მიეცეთ და დაილოცოთ თქვენგან, რათა ძალიან უყვარხართ. ო, როგორ არა? შეიძლება. უბრალოდ ერთი პირობით. აქედან ისე უნდა გააღწიოთ, რომ ვარსკვლავით ხელში ვერავინ დაგინახავთ. თორე მერე სარს ზემაცავენ. კარგით. შევასრულებთ ამ მისიას. აუცილებლად შევასრულებთ. ვახ, რა მოხდა? ბოდიშით, მაგრამ აჰა, მოგეცით. აიღეთ. ძალიან დიდი მადლობა. ანუ ბიჭო, ყველაზე ძლიერი ვარ ეხლა? დიახ. შენ ყველაზე ძლიერი ხარ ეხლა. ოპა. და ეს ძალა ამოწურვადია? ნუ ამოწურვადი, ეხლა რა გითხრა, მაგრამ იწურება კი. აუ. და გაძინს რეალობა უნდა გავურღვიოთ? აბა რა უნდა ვუქნა თუ არა და სამყაროში მოვსპრობს და მერე ვნახავთ რაც მოგივა. კაი, მე წავედი სახლში. წავედი. თორე აქ გაჩერება აღარ შემილია, რაები ხდება ბიჭო. კი, კაი წამო. სიო, ანუ ძალა მაქვს ბიჭო, ხო ხედავ შენ, ხანდახან მეც მიმართლებს ხოლმე. და ხო, რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვქნათ და რავი მე სახლში წამოდი მესტუმრე. შენ სახლში რა მინდა კაცო, ძალები გვაქვს. შენ ისედაც არ გქონდა? ბიჭო, მგონი გადრონია. გადრონი რაღაცეებს ჩალიჩობს. გადრონი. რა მერე? რა და ნახე ყვირის იქ რაღაცეებს. რაებს აკეთებს? რა უნდა ვქნათ ბიჭო? ნახე სპეციალურად თავს აჩვენებს რა ვითომ ისაო რა ქვიაო. ავტობუსში ვიზივარ ერთხელ მეგობრებო. ნახე. ქალი მეუნება სიგარეტი ჩააქვრეო, იგიც ზვირიანი მაქვს მეგობრებო. ნახე. სპეციალურად იმას შვება, რომ ჩვენ მიზეზი მოვეცით და სიგარეტი მოვწიოთ და მერე იმისავით დავთვრეთ. ოპა! დაგვერხა ძალიან თან. ნახე, კიდე რაღაცეებს ამბობს. მე ვიყავი სასტუმროში იქანი. ნახე. ჰოლივუდში, რომელსაც მე ვიცნობ ძმაო. ჰოლივუდში. უა. ბევრ მანდილოსანთან ქონდათ სექსი? ნახე, სპეციალურად ლაპარაკობენ ასე ხმამაღლა რომ გავიგოთ. ჰოლივუდში? მაგალითად ცნობილ მსახიობებთან თუ გქონდათ სექსი? ნახე. ჰოლივუდში, რომელსაც მე ვიცნობ ძმაო. ჰოლივუდში. ხო, ჰოლივუდში, რომელსაც მე ვიცნობ. მე ვიყავი ჩემო ძმაო ერთხელ წასული. სერგიას ხმა აქვს მიღებული. დიახ. ახლა რა ხდებოდა თბილისში? დიახ. მე ვიყავი სასტუმროში იქანი. დიახ. დათო ბატონო. დიახ. ოპა, დაგვერხა ანუ. კაი წამო. სერგიას ხმა მიიღო, მეტი კი არაფერი. ვითომ რაღაც შეულა და მაგარია. ტიპი იმინა კვერცხია. იკო იქო. კაი, რა ხდება საერთოდ ვინმე ამიხსნის? წამო სახლში. ერთამ შევითამაშოთ. კაი, წამო.